ავირჩიოთ, მეგობრებო, ამერიკული საჭმელი კერძები, მოკლედ. ეს მორეს, არ ვიცი რა არის სიმართლე რომ გითხრათ, პეჩენია, მერე თეთრი რა არის? ზეფირია თუ კრემია, შოკოლადი და ისევ პეჩენია, ნუ არა მგონია ცუდი იყოს, მეოთხეზე იყოს. ჰოთ-დოგი მიყვარს, კი, მიყვარს მეორეზე. Key lime pie, ამდენი კრემია სუფლეა თუ რა არის, ბევრი არ მომწონს კრემები და ეგეთი რაღაცები, ამიტომ მერვეზე. ბარბეკიუ ნეკნები არასოდეს არ გამიშინჯავს, ამიტომ რა ვიცი, მაგრამ მგონია რომ გემრიელი იქნება მაინც მეხუთეზე, ძალიან კარგად გამოიყურება. Lobster roll. არ ვიცი. ნაკლებად მგონია რომ მომეწონოს მეცხრეზე. Corn bread, corn, ანუ სიმინდის პური. ჭადები ვიცი სიმინდის ფქვილისგან, მაგრამ სიმინდის პური მაინტერესებს როგორ იქნება. ნამდვილად გავსინჯავდი მეექვსეზე. Philly cheese steak. I don't know what is it, but on the seventh place. Apple pie. კარგია, მიყვარს. პირველი და მეათე გადარჩა როგორც ყოველთვის და გამბურგერი არ მიყვარს, ამიტომ გამბურგერი მეათეზე და მე მაპატიოს ყველა გამბურგერის მოყვარულემ და პირველზე. ტეხას ჩილი, კი ბატონო, ჩილი მიყვარს, იმიტომ რომ ძალიან ცხარე კერძები მიყვარს და ასე მგონია ესეც მომეწონება. 500 ლაიკი, კომენტარი და გამიზიარე, კარგად.